ძლიერ მხარეებზე თუ ვილაპარაკებთ, რა თქმა უნდა, თქვენ შეერკინება აღნიშნეთ და ეს ცალკე გამოსარჩევია, რადგან ჩვენ მოგვიწია ხა მსოფლიო საუკეთესო შეერკინებების წინააღმდეგ თამაში, ხა არგენტინა ითვლება რომ არის თუ ყველაზე ძლიერი არის ყოველ შემთხვევაში ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი და ნუ იგივე ზელანდიის ნაკრები, რომელიც ყველა კომპონენტში ყველაზე ძლიერი ალბათ და მათაც აი ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ მომენტები ჩვენ შეერკინებაში ძალიან სინქრონულად მოქმედებთ, ამ სპეციალურად ვაკვირდებოდი თუ აი რა კომპონენტში ვჯობნით მეტოქეს და რატომ ვაწვევით უფრო კარგად და თქვენი აზრით ეს არის უფრო ინდივიდუალური დამსახურება ჩვენი შერკინების თქვა პირველი ხაზის თუ უფრო რაღაცა გუნდური დამსახურება არის აი უფრო რომ აგვიხსნათ რატომ ვარ თქვა ასეთი ძლიერები ამ კომპონენტში რა რა it's definitely an eight man არა მოდი თქვა ეს თავიდან ბოლომდე ეს 8 კაცი ეს 8 კაცის დამსახურება მოდი ნახოთ უყუროთ ყველა საუკეთესო შერკინები სოფლიოში მაგრამ მარტო პირველი ხაზი არასდროს არ არის კარგი კარგი შერკინება შედგება 8 ადამიანისგან ჩვენი მორკინალთა მწვნელიც დიდიებესიც როდესაც მათ ავარდიშებდა მან მისი დამსახურება კიდევ უფრო გამოჯობესება ჩვენი შერკინების და ეს არის ერთი მიზეზი რის გამოც ჩვენ წნეხის ქვეშ მოდით თქვა ვაქციეთ მსოფლიოში ერთ-ერთი საუკეთესო შერკინებები ეს ნუ გარდა ბუნებრივად ჩვენზე მორგებული შერკინებისა მოდით თქვა ძალას გვაქვს და გვიყვარს ეს შერკინება და გვიყვარს ამ შერკინებით თამაში და კარგადაც გამოდის ბიჭებს ძალიან უყვარდა ეხალისება შერკინებაში თამაში ნუ აბსოლუტურად დავჩაგრეთ ჩვენ ნამიბია შერკინებაში ეს იყო მართლა საოცარი სანახაული არ მინახავს არასდროს ბოლოს მართლა ეს დაჩაგროა მართლაც შეუათია და ამიტომაც იყო რომ მე საერთოდ გავუქმეს ეს შერკინება და რაღაც უაზრო ბურთის გამოტანით მაყოფილდებოდნენ არგენტინასთან არის მომენტები და ეხა ამ დონის გუნდი არგენტინას ტრადიციულად ცნობილია რომ საოცარი შერკინების ხაზე ყავს და მათაც ვაჯობეთ და მე მგონი ისე არის რომ მithkoms ეს მეგობრების წრეში რომ ჩემი აზრით სოფლიოში აი ესე გავთამამდები და ვიტყრო საუკეთესო შერკინება ყავს როგორც მინიმუმ აი ამ რაღაც უშუალო შერკინება რაც არის მიწოლაში საუკეთესო შერკინება ყოფს. ეს არის ძალაზე დამოკიდებული თუ უფრო აი ეს ტექნიკური მომენტებიც არის. მე ახლა ალბათ უფრო ნაკლებად კომპეტენტური ვარ ამაში, მაგრამ რაც გამიგია ჩვენი ბიჭებისგან ისე ახლა უშუალოდ ამ შერკინებას აკეთებს, ტექნიკური ძალიან დიდი მას მოითხოვს ტექნიკას და ერთად მუშაობა არის მთავარი. სინქრონულად გამორჩეული მომენტია. ნუ რა შეეხება მინუსებს, მოდი მინუსებზე ვილაპარაკოთ. მილტონ თქვენ აი ყველაზე მეტად რა კომპონენტში უნდა მოუმატოს საქართველოს ნაკრებმა და რა აი რა იყო თვალსაცემი ყველაზე დიდი მინუსი საქართველოს ნაკრების ამ მსოფლიო თასზე რაც გამოჩნდა. Oh, I mean I think there's just times where we have to be more patient as men. Ну, ალბათ მოთხინების უნდა არის რაღაც მომენტებში უნდა მეტი მოთხინება გამოგვეჩინა და ბურთი შეგვინახა. ალბათ მეტად უნდა შეგვენახა და შეგვექნა წნეხი. რამოდენიმე ტექნიკური პრობლემაც ქონდა რომელიც უნდა გამომჯობესოთ. რამდენიმე ბურთი ისე მოვიშორეთ რომ არასასურველად მოვიშორეთ ასე ვთქვათ. მიდორში ჩავაგდეთ. და მოწინააღმდეგეს კარგი თავისუფალი შეტევის შესაძლებლობა მივეცით. Running lines that we can get ხაზზე სიმბოლში ალბათ რამოდენიმე რამ არის უფრო გასაუმჯობესებელი მაგრამ ზოგადად რო შევხედოთ ამ ტურნირს ჩვენს გამოსვლას რა თქმა უნდა ბევრი გამოცდილება მივიღეთ და გავაკეთეთ ის რაც არც ერთ ქართულ ნაკრებს მანამდე სოფლიო თასზე არ გავუკეთებია ანუ ავტომატურად გავედით სოფლიოზე რა თქმა უნდა გავიაზრეთ ყველა ის რამ რაც გასაუმჯობესებელია ეხლა ვიხალისებთ მიღებული გამარჯვებით ანუ ამ 4 თვიან მომზადების ეტაპს